სამწყალო ე ჩერდების გაზაფხულის კოლექცია შემოგვიყურებს ძალიან დიდი მშვენივრობა biofiber არ ვიცი ესე შეხედეთ ხო აი საბოლოოდ გადახედე ყველაფერს რამე ხო არ არის ანუ ასოციაცია რა მაქვს გაზაფხულთან აი გაზაფხულზე განსაკუთრებით მთვარე არის რაღაც უამაზესი სამოსის ქსოვილებიც მეტად უფრო ხელი და ჰაეროვანი ხდება ყველა თავდაჯერებულად როდესაც შეყარებული თვალებით მიყურებენ იდეალური ამინდი არ არსებობს ყველა ამინდი იყოს ქარის გარდა ძალიან ცოტა განსასმელს ყიდულობ და აი ეხა ცოტა გაზაფხულზე მომინდა რომ რაღაცა ახალი ვიყიდო და გავეხალისო ცხოვრება. ძალიან მომწონს მამაკაცის განიერმხრებიანი პიჯაკები და პალტოებიც, რომელიც რაღაცნაირად ჩემშნაგან სამყაროს დღეს ძალიან ემთხვევა და მეტად უფრო თვით დაჯერებას მაძლევს. ხო, ესეც ეგეთია ოვერსაიზი. ყოველთვის ვკითხულობ შემადგენლობას, თუ ბუნებრივი არ მაცვია, ძალიან ბევრი დისკომფორტი მექნება ხოლმე. ყველაზე მეტად მიყვარს ის, რომ ანუ არ ვიცი ხარ ეგ როგორ უნდა ვთქვა რა, რომ მაცვია. სუნთქავს, ხო? თქვენ შეგიძლია ნახო ეტიკეტი. 100% ორგანული ბამბა. HD-მი ცდილობს, რომ მთელი წარმოება გახადოს წრიული. რაც გულისხმობს იმას, რომ არც ერთი გამოუყენებელი ტანსაცმელი და ნაჭერი აღარ დარჩება და ყველაფრისგან მიიღებენ უკვე ახალს და ეს იქნება მუდმივი პროცესი. ყოველთვის რაღაც ინოვაციური იდეები ჰქონდათ და ძალიან მიყვარს. HD-ის 2020 წლის გაზაფხულის კოლექცია არის ძალიან შექმნილი. ორგანული ბამბისგან, ორგანული ტილოსგან, გადამუშავებული ბამბისგან და ასევე შეიმუშავეს ინოვაციური მასალა, რომელიც არის Agraloop biofiber. Oh my god. ბოჭკო, რომელიც დამზადებულია საკვები ნარჩენებისგან. ანუ საკვები ნარჩენებისგანა დარჩენილი. ხო, ბოჭკო, ძაფი და ქსოვილი და მეორე იკერება. გადამუშავებული ბამბის დროს ვიცი რომ ძველი ტანისამოს იფქვება და შემდეგ ახალი კეთდება და რაც შეეხება ორგანულ ბამბას, ველურად და ბუნებრივად იზრდება თავისი ქიმიკატების გარეშე. აი დახოთ ესეთი. გადაიცნობა იქნება ლამაზი. და შენ იცი რა გაქვს?